მოგესალმებით. Ძალიან სამწუხაროა, რომ არჩევნების დასრულების შემდეგაც კვლავ გრძელდება ახლა დარჩეულ საკრებულოს წევრებზე მუქარების სხვადასხვა ფორმებით და მეთოდებით. Განსაკუთრებით იმ საკრებულოებში, სადაც მართველ პარტიას უმრავლესობა არ გააჩნია და ყველა ღონეს ხმარობს, რათა შექმნას მისთვის სასურველი პოლიტიკური გარემო. Ჩვენმა გუნდმა, როგორც ქართულ ოცნებას, ასევე ნაციონალურ მოძრაობას, იქიდან გამომდინარე, რომ კრიზისი განმუხტულიყო და საკრებულოებს შეუფერხებლად გაეგრძელებინათ საქმიანობა, შევთავაზეთ, როგორც მეტი ხმის მქონე პარტიებს შეთანხმებულიყვნენ, თუ ვინ უნდა ყოფილიყვნენ და წამყვან თანამდებობებზე. Და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ პოზიციას განვიხილავდით და მხარს დაუჭერით. Კიდევ ერთხელ ვთქვი, მხოლოდ იმის გამო, რომ საკრებულოებში პროცესში არ შეფერხებულიყო. Მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს შეთანხმებას ვერ მიაღწიეთ. Იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენთვის მთავარ მიზანს წარმოადგენს საკრებულოების შეუფერხებელი ფუნქციონირება, ჩვენი იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც ჩვენ გუნდს მოსახლეობამ გამოუცხადა და მისცა გადამწყვეტი ხმის მანდატები, წარმოადგინეთ ჩვენი კანდიდატები. Მაგრამ სამწუხაროდ მეორე დღესვე დაიწყო სხვადასხვა პარტიების მიმართ გადმობირებები, მოსკიდვები, ფარული მოლაპარაკებები, რაც სამწუხაროდ პირველ რიგში ძალიან დიდი შეურაცხყოფა ჩვენი ამორჩევლების. Სწორედ ამიტომ პარტია საქართველოსთვის საპარლამენტო გუნდმა წარმოადგინა საკანონმდებლო ინიციატივა, რომლის მიხედვითაც საკრებულოს გადაწყვეტილებები, მათ შორის საკრებულოს თავმჯდომარის და სხვა პოზიციების ზე არჩევა უნდა განხორციელდეს საკრებულოში ღია კენჭისყრის პრინციპით. Სწორედ მოქმედი კანონის მანკიერ მხარეს წარმოადგენს ის, რომ მართველ პარტიას ეძლევა შესაძლებლობა უგულებელყოს ამორჩეულის ნება და მაქსიმალურად დააკომპლექტოს თავისი წარმომადგენლებით, როგორც საკრებულოს თავმჯდომარის, ასევე სხვადასხვა პოზიციებზე. Ეს გახლდათ მიზეზი, რის გამო ჩვენმა გუნდმა დავაინიცირეთ აღნიშნული კანონპროექტი, რომ საჯაროდ გამოვლინდეს, როგორც მართველი პარტიის, ასევე ყველა პოლიტიკური პარტიის უკანონობა, პოლიტიკური ვაჭრობა და, რაც მთავარია, გამოერიცხოს პოლიტიკური პარტიების სპეკულაციები და ჩვენი მოსახლეობისათვის ბევრად უფრო ღია და ნათელი გახდეს თითოეული საკრებულოს დეპუტატის კეთილსინდისიერება და დამოკიდებულება მისი ამორჩევლისადმი. Პარტია საქართველოსთვის საპარლამენტო ჯგუფი მოუწოდებთ მართველ პარტიას დაჩქარებული წესით მოხდეს აღნიშნული კანონპროექტის განხილვა საქართველოს პარლამენტში, რადგან ახლადარჩეულ საკრებულოებმა ღია კენჭისყრით შეძლონ საკრებულოს თანამდებობის პირების არჩევის პროცესი და თავიდან ავიცილოთ ფარული და კორუფციული გარიგებებით მიღებული გადაწყვეტილებები. დიდი მადლობა.